ტობავარცხილი, ჩიტაგვალაშ. აგერ ლევანა, რომელიც გემრიელად მიირთმევს. ხალხო, ხედავთ ყველა ყარბა გავაკეთე? აი, თქვენ რო უყურებთ ეხლა რო გადავართ, ხო იფიქრეთ არა რა ყველა გააკეთაო ამან. ხო აი ხო იფიქრეთ არა, ნუ დაყრით რა, ყველა თქვენზე იფიქრებს რა ყველა გააკეთაო. ჭეშმარიტად, ეხლა ამას ამოვიღებთ, რა თქმა უნდა. შესაბამისად, ხალხო ნუ მოიქცევით. ამ ხელაზე რო ამოდიხართ, ესეთ სილამაზეს რო ნახულობთ. აი მაგალითად აქ არის სხვის ნაგავი. აი, ჩვენ ვართ. კი, ნამდვილად პარკია. პარკია, რომელიც არ იხსნება ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ამიტომ საუკუნეები ჭირდება. ვიღაც მე აგდო. რა თქმა უნდა, ცენზურას ვერ დავადებთ, იმიტომ რომ მართლა ეგეთი ადამიანები მგონია ჩვენ, ვინც აი ესე ძალით დაანაგვიანებს გარემოს, ბუნებას და აი ესეთ ადგილზე რო ამოდიხარ, არა, შვილო, არ შეიძლება რა, შეკარგძაღლო შენ არა და ლაგე დაასუფთავე საკენი რა, მიხედე რა აქაურობას, არ შეიძლება. ამიტომ ყველამ ერთად გავუფრთხილდეთ გარემოს. ძალიან მაგარი იქნება და უფრო ლამაზი ბუნება გვექნება. თან აი შეხედავთ და დატკვევით უბრალოდ ეხლა სხვა არაფერი არ შეიძლება აქ რო თქნა რა. აი ნახეთ. აი. აი ესე ვიღებთ ნაგავს, ვიდებთ ჯიბეში. სასურველია მარჯვენა ჯიბეში ჩავიდოთ. და შემდეგ პუნქტი, სადაც იქნება სანაგვე სანაგვე პუნქტი, ვაგდებთ იქ. წავედით. ეს იყო ტუტორიალი, როგორ არ უნდა დაყარო ნაგავი. ბიჭო, აქ ნასკების।